მაგნიტურ-რეზონანსური ტომოგრაფია თანამედროვე უმტკივნეულო და არაინვაზიური რადიოლოგიური კვლევის ყველაზე ინფორმატიული მეთოდია, რომელიც ორგანიზმის შიდა სტრუქტურების დეტალურ სამგანზომილებიან გამოსახულებას იძლევა. ის გამოიყენება დაავადების გამოვლენის, დიაგნოსტიკისა და მკურნალობის მონიტორინგის მიზნით. მაგნიტურ-რეზონანსური ტომოგრაფია დიაგნოსტიკის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია თანამედროვე მედიცინაში, რაც ხელს უწყობს ზუსტ და დროულ მკურნალობას, როგორ უზრუნველყოფს ნიუ-ჰოსპიტალსის რადიოლოგიის ცენტრი. მაგნიტურ-რეზონანსული დიაგნოსტიკას ამაზე უკვე სასაუბრად შემოგვიერთდა სოფიო ჭედია, ნიუ-ჰოსპიტალსის სხივური და რადიოდიაგნოსტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი მედიცინის დოქტორი. სოფიო, მოგესალმებით. სოფიო, გამარჯობა. მოგესალმებით. ერთადერთი კვლევა, რომელსაც არ მეშინია. რატომ ითვლება ასე ინფორმატიულად პაციენტების შემთხვევაში მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია და ზოგადად რას მოიცავს ეს კვლევა? მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია არის კვლევის არაინვაზიური, უმტკივნეულო მეთოდი, რომელიც გამოიყენებს ძლიერ მაგნიტურ ველს, იმიტომ რომ მივიღოთ მაღალი გარჩევადობის სურათი, გამოსახულება ორგანიზმის შესახებ. ის არის ექიმის თვალები, რომელიც ანატომიურ სტრუქტურებს შიგნიდან ხედავს, როგორც ნორმას, ასევე ნორმიდან გადახრას. რა შემთხვევებში მიმართავენ ამ კვლევას? ხო, ანუ ყველა დაავადების დიაგნოსტირებისთვის გამოიყენება, ალბათ არა, ხო, რაღაც კონკრეტული რაღაცა სეგმენტი იქით. ყველა დაავადების დიაგნოსტირებისთვის გამოიყენება მაღალტექნოლოგიური კვლევა ის ერთ-ერთი, რომელიც ჯანსაღ და არაჯანსაღ ქსოვილებს შორის განსხვავებას ძალიან მაღალი ზიზუსტით გვაძლევს ორგანიზმის შესახებ. იქ შეიძლება თავის ტვინი, ზურგის ტვინი, ხერხემალი, სახსრები, რბილი ქსოვილები, მუცლის ღრუს, მცირე მენჯის ღრუს ორგანოების ზუსტი გამოკვლევა არის შესაძლებელი როგორც ცალკეული ორგანოებთა სისტემის, არავე მთლიანად რაღაც გარკვეულ დროში მთლიანი სხეულის გამოკვლევაც შესაძლებელია. სოფიო, ხშირად ხდება ხოლმე აღრევა, სასახშავად ნაკლებად, მაგრამ მაგალითად ჩემს სასახში ხშირად მე მსმენია, რომ ერევათ MRI და CT, ანუ მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია და კომპიუტერული ტომოგრაფია. აბსოლუტურად სწორი. ხშირად ერევათ ხოლმე. სხვაობაზე მინდა გკითხოთ, რა სხვაობაა გარდა ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე მე მგონი ფუნქციაც სხვადასხვა აქვს. დიახ, აბსოლუტურად განსხვავებული კვლევის მეთოდებია, თუმცა ერთმანეთს ავსებს, ესე ვთქვათ. ეს არის მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია არ გამოიყენებს კომპიუტერული ტომოგრაფიისგან განსხვავებით რადიაციას და რენტგენის სხივებს. ის გამოიყენებს მაგნიტურ ველს. ერთადერთი რაც განსხვავება არის და შიში, ვთქვათ, მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფიაში არის კლაუსტროფობიის შიში, თორე რადიაციის შიში ნამდვილად ნაკლებია, თუმცა მარტო თქვენ არა. მარტო მოსახლეობას არა, ექიმები, ჩვენი კოლეგებიც საც გონიათ, რომ ის რადიაციასთან არის კავშირში და ისიც ხო, აი რამდენჯერ უნდა შევიდე, მე ხო არ მივიღებ დასხივებას და უხსნით ყველას მონდომებით, რომ აქ არ არის დასხივება. უსაფრთხოა, აბსოლუტურად ფეხმძიმეებისთვისაც კი დაშვებულია, შვილებისთვის, ჩვენ გვყავს 2 თვის, 1 თვის, 2 კვირის ბავშვები კვლევაზე და არანაირ პრობლემას არ წამოწევს. კლაუსტროფობიის თემა, ესეც კი დღეს გადალახვადია, ხო? მაქსიმალურად უკვე თანამედროვე აპარატურა ზომით, არ ვიცი, შესაძლებლობებით იქ ხან ირჩევ, ხო? შენთვის კომფორტული რა გარემო იქნება. დღეს რა შესაძლებლობაა ეს იმისთვის, რომ თუნდაც ესეც დაძლევადი იყოს, როცა ადამიანს დახურული სივრცის შიში აქვს. კლაუსტროფობია აუცილებლად არის რაღაც გარკვეულ მოცულობაში მოსახლეობის და ის წინასწარ უნდა გააგებინოს ეს ექიმს, რომ მას აქვს დახურული სივრცის შიში, მაგრამ დღესდღეობით ეს ძალიან მარტივად გადასალახია. ანუ ერთი არსებობს ღია მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფები, რომლებიც ნახევრად ღიაა. არსებობს ასევე ყურსასმენები, სადაც შეგიძლია მუსიკა თქვენთვის სასურველი მოისმინოთ, კომუნიკაცია ტექნიკოსთან, მსუბუქი დამამშვიდებელი საშუალებები, რომლებიც კვლევას გაცილებით მარტივს და იოლს ხდის. ანუ დღეს ხო ესეც ნამდვილად გადალახვადია. რა დროს რასში სჭირდება ექიმს ეს კვლევა, ხო? რა სახის შეიძლება ინფორმაციის მომცემი იყოს ავადობის მიმდინარეობისას და ასევე პრევენციის კუთხითაც, ანუ რისი განსაზღვრა შეუძლია ამ კვლევას? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უმეტესი რაოდენობა პაციენტების მოდის კვლევაზე ექიმის დანიშნულებით, გარკვეული სიმპტომების მიხედვით, თქვათ, უნიშნავს ექიმი მაგნიტურ-რეზონანსულ თუ კომპიუტერულ ტომოგრაფიას, სკრინინგული თვალსაზრისითაც ჩვენ
ჩვენ გვაქვს ეგეთი მთლიანი სხეულის სკრინინგი და თქვენთან არაერთხელ გვისაუბრია ამის შესახებ, რომ წელიწადში ერთხელ შეუძლია პაციენტს გაიკეთოს ეს კვლევა და აბსოლუტურად დარწმუნებული იყოს იმაში, რომ ორგანიზმში არანაირი პათოლოგია არ აქვს. გარდა ამისა დავიწყეთ კიდევ მეორე სკრინინგული კვლევა, სულ რაღაც ერთი თვეა, ეს არის ანევრიზმის, თავისთავის ანევრიზმის სკრინინგული კვლევა. ეს არის ყუმტკივნეულო უსაფრთხო 5-წუთიანი კვლევის მეთოდი, რომელიც არ გამოიყენებს არანაირ კონტრასტულ ნივთიერებას, არ გამოიყენებს მხოლოდ ერთ რეჟიმზე არის დაფუძნებული time of flight და მიიღება მაღალი ხარისხის სურათი გამოსახულება თავისთავის სისხლძარღვების და არტერიების შესახებ, სადაც აბსოლუტურად მაღალი 100%-ით გამორიცხავს ანევრიზმის არსებობას. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როდესაც ჩვენ ვიცით ახლა თანამედროვე მსოფლიოში სამედიცინო ტურიზმი როგორი დატვირთვით მუშაობს, ხო? და როდესაც რაღაცა შენს ქვეყანაში განცდა გაქვს, რომ გააქვს კვალიფიციური კადრები, ყავს კვალიფიციური კადრები, გააქვს ტექნიკური უზრუნველყოფა, მაშინ უფრო მშვიდად ხარ. ამიტომ ჩნდება კითხვა, არის თუ არა მაგალითად იგივე ნიუ ჰოსპიტალში ეს კვლევა თანამედროვეობის ბოლო ხმა, კი? ახლა მოგახსენებთ, ახლა თქვენს წინა რესპონდენტებს ძალიან დიდი გულისყურით ვისმენდი, არ მახსოვდა საერთოდ დღეს 25 თებერვალი იყო თქვენ გადაცემაში რომ მოვდიოდი და აი დღეს საქართველოს ოკუპაციის დღე და აი მართლა გული მიჩქარდა როცა გისმენდით კი და აი მაღალ ტექნოლოგიურ კვლევებს რაც შეეხება განვითარება არის ევროპაში ნამდვილად ევროპულია და ამერიკულია ის აპარატურა რაზეც ჩვენ მუშაობ და ბოლო ხმა რაზეც თქვათ იმ რუსეთშიც იგივე აპარატებზე მუშაობენ არავინ არ მუშაობს რუსულ აპარატებზე ყველა მუშაობს ან ამერიკულ ან გერმანულ ან ავსტრიულ ან ჰოლანდიურ აპარატებზე და ძალიან გარდა ამისა გარდა ტექნოლოგიებისა ჩვენ პირადად განვითარება გავიარეთ ევროპაში და განათლება რა თქმა უნდა მივიღეთ იქ რომ და დიახ და ჩვენ ვართ ბოლო სიტყვა ასე ვთქვათ ჩვენ ყველანაირ კვლევას ვაკეთებთ რაც კი ევროპაში და ამერიკაში კეთდება ძალიან დიდი პლუსი ქართველი ადამიანისთვის რომ მას არ სჭირდება ქვეყნიდან წასვლა კონკრეტულად კვლევისთვის და იმის ინფორმაციას ძალიან ხშირად ქონია ძალიან ხშირად რომ აი ვთქვათ რა გინდათ აი ჩვენი კვლევები წასულა თურქეთში ხო იცით დიდი გადინება და მიდის მოსახლეობა ისრაელში, ევროპაში აი თუ გაიკეთებთ, სხვა შორის მაღალ ჩილოსნებსაც ვთქვამთ, რომ ესე გვითხრეს, რომ თუ გაიკეთებთ ნიუ ჰოსპიტალში გაიკეთეთ ეს კვლევა და შოვანია და ალბათ უნდა ამისთვის აქ არ ჩამოხვიდეთ. ზუსტად ეს ნარდი უნდა გავაგრძელოთ, ერთი არის ტექნოლოგია როგორ პასუხობს და მეორე არის ვინ დგას ამ ტექნოლოგიის უკან. მე რო ეხა MRI-ის აპარატთან დამაყენო დიდად შედეგზე ვერ გავალ. ამიტომ მნიშვნელოვანია ვინ დგას ნიუ ჰოსპიტალში ამ ტექნიკის მიღმა. მე თქვენ ეთერში გავაჟღერეთ და ძალიან ამაყი ვარ ამითი რომ ეს მომივიდა რომ ნიუ ჰოსპიტალზე არის ინტელექტუალური დაწესებულება ნამდვილად ესეა და მე არ მცხვენია და არ მეშინია ამის ხმამაღლა თქმის აქ არის დაკომპლექტებული ეს კლინიკა ინტელექტუალური კადრით რადიოლოგიური განყოფილება რა თქმა უნდა მაღალი კვალიფიკაციის დასკვნას იძლევა და გუნდური მუშაობა გვაქვს ანუ გუნდური ჩართულობა პაციენტის დიაგნოსტირება სასწრაფო 24/7-ზე ჩვენ შეფ ექიმები მუდმივ 24 საათიან რეჟიმში ვაკონტროლებთ და შეუძლია ნებისმიერ ექიმს ჩვენ დაგვირეკოს და გვითხრას რომ აი იცი თქვენი დახმარება გვჭირდება და ჩვენ მუდმივად მზად ვართ ამისთვის და გუნდური ჩართულობა პაციენტის ანუ გამოჯამრთელების კუთხით. ბატონო ისევ MRI-ის თემას რომ დაუბრუნდეთ, მე ნაკლებად ვისაუბრეთ რომ ის უსაფრთხოა, ხაზგასმით, მაგრამ მაინც რა არის ის მითები, რაც ამ კვლევის მიღმა, კვლევის ირგვლივ ვრცელდება და არის გავრცელებული საზოგადოებაში? ძალიან ბევრი მითია, ზოგადად რადიოლოგია ცნობილია მითების დიდი რაოდენობით, ეს არის ერთი რომ თქვათ რა საშიშია კვლევა, ეს ნამდვილად უმტკივნეულო და არასაშიში კვლევის მეთოდია, დიდხანს ძალიან გრძელდება და ვერ მივალ კვლევაზე, ნუ კვლევა გრძელდება დაახლოებით 15-დან 10-დან 25 წუთამდე და 45 წუთამდე და ეს არ არის ისეთი დიდი დრო, რომ თქვათ ჩვენ არ
გავიღოთ ჩვენი ორგანიზმის შესაძლებლად, რომ თქვათ დროულად მოხდეს რაიმეს დიაგნოსტირება, რომ დროული ჩარევით ჩვენ სიცოცხლეს ვიხანგრძლივებთ, რაც შეიძლება დიდხანს. აგრეთვე მითი არის იმის შესახებ, რომ თქვათ სტატუს შემთხვევაში, ახლა თანამედროვე ახალგაზრდობა სტატუსს იყენებს და ჩვენს გადახედავს სტატუს შემთხვევაშიც ზოგჯერ არის მითი, რომ აი თქვათ არ შეიძლება გაკეთება აბსოლუტურად. მე ვიკეთებ ხოლმე, ყველას ამიტომ მე შემიძლია დავასრულოთ სკრინინგს რამ ხელმისაწვდომობა აქვს ხო არ ვიცი ამაზე არ დავობთ და არ შეგვედებება არავინ რამდენ ხანში ერთხელ არის თუნდაც სკრინინგის მიზნით MRI კვლევის ჩატარება სკრინინგის მიზნით მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია როცა გინდათ ჩაიტარეთ წელიწადში ერთხელ ალბათ საკმარისია რომ თქვათ პრობლემა გამოვრიცხოთ ორგანიზმში აი მაგალითად 2 წელიწადის წინ ახლა გქონდა შემთხვევა ჩვენი ექიმი თანამშრომელი კლინიკის ქირურგი რომელმაც 2 წლის წინ გაიკეთა კვლევა აბსოლუტურად ჯანმრთელი იყო მისი ორგანიზმი და 2 წლის შემდეგ ინოპერაბელური სიმსივნე დაუდგინეთ ერთი აი შაბათი დღეს ზუსტად ანუ ეს ნიშნავს იმას რომ ხო წელიწადში ერთხელ სჯობს რომ ადამიანმა გაიკეთოს სკრინინგი სიმსივნის მიმართ ვიცით რომ არის აქტიური მემკვიდრული განწყობა და თუ ეს განწყობა ალბათ ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად არის რეკომენდებული ყურადღება ძალიან დიდი მადლობა ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი გისურვებთ ჯანმრთელობას და თქვენთან ერთად ჯანმრთელობა უნდა უსურვოთ ჩვენს მაყურებელსაც